გამარჯობა, მე გივექსა ვარ. დღეს კი განვიხილავთ Ugreen-ის პორტატული DVD ჩამწერი. აი, ასე გამოიყურება ჩვენი პორტატული DVD ჩამწერი. ასევე მოყვება DVD დისკი, DVD-ერი და მოყვება კაბელი, რათა დავუკავშირდეთ ჩვენ პორტატულ DVD ჩამწერსა და კომპიუტერს. ესე იგი, თავსებადობას რაც შეეხება, თავსებადია Windows-თან, ასევე შეგვიძლია ვისარგებლოთ Mac-ზეც. დისკების წაკითხვის ტიპებს რაც შეეხება, გვაქვს CD-ს, DVD-ს, DVD5 და DVD9-ის წაკითხვის საშუალება. ასე რომ ძალიან კომპაქტური მოწყობილობაა ნამდვილად, ამით შეგვიძლია როგორც DVD დისკების ჩაწერა, ასევე CD დისკების ჩაწერა. ეს იმ შემთხვევაშია კიდე გამოსადეგი, ნუ თუ ჩვენ პერსონალურ კომპიუტერს ან ლეპტოპს გაფუჭებული აქვს DVD-ს ჩასადები მოწყობილობა, ან კარგად ვიცით, რომ თანამედროვე კომპიუტერებს, ლეპტოპებს არ მოყვება DVD დისკის ჩასადებები და ნამდვილად ძალიან კარგი პროდუქტია. აი ამ კაბელს სტანდარტული კაბელია, მოყვება USB სახით, ერთ თავს ვაერთებთ ჩვენს DVD ჩამწერზე, მეორეს კი ჩვენს კომპიუტერზე. რაც შეეხება plug and play-ს, ინსტალაცია არ ჭირდება, ასე რომ სწრაფად შეუძლია წაკითხა ჩვენს DVD ჩამწერს. აქ აქვს ინდიკატორი, რომელსაც როდესაც დისკს მოვათავსებთ, მოთავსების და ჩაწერის დროს იწყებს ციმციმს. აი ესე გამოდის. შემდეგ ვიღებთ დისკს, ხმაც მოგვცა რომ მიერთებულია მოწყობილობა და აი ჩვენი ინდიკატორიც აციმციმდა, გვანიშნა რომ დისკი მოთავსებულია და დაიწყებს უკვე წაკითხვას. რაც შეეხება ზომას, ნამდვილად არ არის დიდი ზომის, ვიწროა, მსუბუქია და ქვემოდან აქვს სილიკონის დანამატები, რის საშუალებითაც ჩამოსრიალების და დაცურების შანსი ნოლია. ასე რომ შეგიძლიათ აი ეს პროდუქტი და სხვა მრავალი ბევრი პროდუქტი შეიძინოთ ჩვენთან ollomarket.gz-ზე ან მობრძანდეთ შოურუმში, რომელიც მდებარეობს ვეფხისტყაოსნის 16 ნომერში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ თვალი ადევნოთ ყოველკვირეულ სიახლეებს. ნახვამდის.